მოგიჩნდა სამსახურებოთ სუბიტა დაბრუნდით და სტრი ტრიპში ზიარა ედა სტრი ტრიპში მოკლედ მიზანი მაქვს რომ მივახციო 5000 მეტრს რა რამდენიც უნდა გავაკეთო იგი მეტად რომ ას მიღწევი 5000 მეტრისთვის და განსაკუთრებით კარგი იქნება რადგან განსხვავებული არის ინესგან მაქსიმალურად და სუ ისეთი რაღაცები მოხდება რაც არსად არ მომხდარა ამიტომაც გავიდით ჩაო და ჩვენი მატორი თუ მივახცე მაგამდე აოკ სად გაიჭედა ვილეთო ვერ მივახცე და დავჭდე მაინდა მაინც რომ მატორთან მივიდე ეგ ეგრეა რატომაც კაი ჯერ დაგქოქო ჩო ელემენტარული ნაწილებით მატორი ბენზინი ფილტრი მეტი არაფერი გვინდა დავუვაწექით ხა ქსეურობის ამბებზე ლაიქი ვერ გავიწყავ თუ გინდა თუ გავაგრძელოთ ეს დასტრი ტრიპი რომ ბევრი ვიდეო გავაგრძელოთ ამ თამაში ვიცით ამ ბევრი რაღაცა ხდება ამ თამაში ბევრი რამე კიდე სანახავია ამიტომაც თუ გინდათ ეს ყველაფერი ნახოთ ლაიქები გამოუშვით დავაწექით ხა ჩვენ 200 მეტრზე ვართ ასევე შემოდი დისკორდზე ლინკი აღწერაში იქნება მე ერთი ვიდეო გავაკეთე გამოწერებთან ერთად სადაც ამ თამაში შემოვარდებით 4-ნი საერთოდ ჯერ 4-ია მაქსიმუმი და შემოვარდებით და ნახოთ ერთად როგორ შევძლებთ გამოწერებთან ერთად გადარჩენას ა ამიტომაც ლინკი აღწერაში იქნება მაგისი დისკორდის შემოდით ერთ დღესაც დავწერ მაგას ის ხე მე მგონია ჩამოვარდებოდა და არ ჩამოვარდა შეიძლება რაღაც იმალებოდა იმ ხესე კაი დავაწექით ის იგი პირველ შენობას ხედავთ ჩავაქრით მატორი და შენობა ო რაღაცები ჩამოვარდა ეხლა თვითფინავნე დამეცეს ხო რაღაც წინაზე ეგრე იყო თითქოსო ყოველ გაჩერებაზე თვითფინავნე მეცემოდა ოი ის მის ხვა ოი აი აი ყოველ რეგმეზე უნდა მოხდეს ეგრე რაღაც თითქოს რა ყოველ პირველ გაჩერებაზე ეგრე ხდება ო ის ვინა სპრინტერი რაღა სპრინტერმა ანდრას გვიმალო არის რამე საინტერესო დიდი თორფის ხედა თითქოს ტელეფონია თითქოს ტელეფონია ხო აქ რაღაც პარკური ვიც შემიძლია გამოვიდე ხო ის ავიღო და გამოვიქცე ახეთ შევიხედოთ რა ხდება ახეს ბომბოთ არიან ო კანისტრავს ხედავ ძალიან გამოსადეგი რაღაცა მოდი კარები გავაღოთ იქნებ გამოვიდნენ პრობლემა არ იქნება ეგ პრინციპში კაი კანისტრა ცოტა პრობლემატური ამბავია ამენაია თუ შეიძლება ამათაც გაჭედოს ისე ვერ გამოახო გაჭედოს ამბავი არა და ძალიან მინდა ეხა კანისტრა ვიხო სატარი დახლობით ამენაია შეიძლება შევარდნას გამოგზავნო სტატუსი კაი არანერი სირთულე უბრალოდ ეხა საკვირდები საჭმლის პრობლემა მექნება რა ნახევარზე მაქვს საჭმელი და რამენაირად საჭმლის პრობლემაც რო არ იყოს გაიქნებოდა კაი მივიყვანოთ ხა ის 10 ლიტრაზე ნახოთ ამდენი მაქვს შიგნით 3 აქ იქაც შიგნითაც მიდევს კანისტრა იქაც არის რაღაც რაღაცეები აუ შემომაკ აი სადაც ვაზრბაგი ხომ ამ შეტანას როგორ უნდა გასწორდეს ასე ვერ შემოდის. კაი მივაწებოთ მაშინ აქედან რა უკვე. აღონ ისე არ მივაწებოთ. აი სტრელები. ზუმგონი რო შოღილა კიცნა იყოს, მაგრამ არა. კაი სპრინტერს მინდა რომ ეს ავახიო ეს ტელეფონი აშკარად. სპრინტერ როგორ აღხია ტელეფონი? ო კაი ფრილოთ ამებთან წინაზე ამან მომკლა. ვიცი როგორ უნდა ავახიო ტელეფონი. მანქა დამჭირდება. მივაყენოთ ესე. თლად ბომბასანაც არა. აჰ. თუ იყოს საწეული. აი იყოს პრინციპში. სულ ერთი ეგ პრობლემას არ შექმნის. როგორი იქნება სულ ერთი. ესე იგი ბანკანაზე აქ ნიშნული გადახდეთ და მე ყუთით ნუ ამბოხდე. ო, ლეტს გო. შეშ. მაგარი პარკული წავიდა. კიდე რა მანქანა მიფეთქა იმან. კაი, წავიდეს, მივაწებოთ. არ ვიცი ტელეფონი რაში გამომადგება, მაგრამ მიდოს რა. რატომაც არა, მაღაზია თუ შემხდება გამოვიყენე. სპრინტერა ძალიან ეწყინებოდა ხა, ნაირად წაიღო. მაგრამ რა, რა შეიძლება სპრინტერს ხაურება ეგრე.
მაი უნდა მეგისტება. ოი მი, ოი მი, ასაკეთი. მიდი მარტო ერთი ორვალი გაწო. სპრინტერ აბაჰე ბრუ. დავაწეგ შემდეგ ამბებზე. ო, პირველი გაჩერებამ კარგად ჩაიარა. აუ ის მეტეორები გზაზე მეცემა. მან კიდე კაიში გარამიდივარ და ვასწრებ. აუ შიმშილმა დაიწყო მატება. აუ არ მაწყობს შიმშილის გამო რომ მოკვდე. ძალიან ცუდი იქნება. ჭმილობის გამოწაგება არ მაწყობს. თავიდან უბრალოდ გამომჩეჭამა. ოხ, რატომღაც ძალიან დაჩქარდა. კაი, რა ვიაროთ. ძალიან მაღალ სიჩქარეთაც არ მინდა ვიარო, იმიტომ რაღაცა გამომჩება მერე. ბნელდება. რობნელდება რა ჯობია, ერთ ადგილზე გაჩერება და კაი იდეა. ეს ხომ უნდა წაიქცეს, ხო ალბათ? არა წაიქცა. ჩამობნელდა. სწორი ხალხი ვინახე. კაი ვიაროთ რავი. ძალიან დილავილი უბრალოდ რა. ისევ გათინდა. რავი რა ხდება? უგიბარი ამბებია, მაგრამ ერთი ისიცი რომ 800 ბოლო 800 მეტრია. ახალი არაფერი მომხდარა. აი ეფშავ ეგ არის, შენობა გამოჩდა. 1000 მეტრი შემდეგ გადაო, ბრამბავი. რა გველოდება ამ შენობაში? ტელეფონი ხო ადგილზე. ო, საშიში ერთად თქოს. ამ ხელა შენობა. ხელ არმიას დააყენებ ან. საჭველი მედია ექნებათ. რაღაცნაირად საჭველი უნდა მოიპოვოთ ეხა ჩვენ რა. ეკლესია თუ რაღაც ეგეთი? კათოლიკური ეკლესია. ა ფერმა. სპრინტერია. ვაშილი. ოპა ისიც გამომადგებოდა, მაგრამ მოასწარი. ოკეი, ძალიან ბოსტავიორ უკვე. აუ არა, მეტი საჭველი გადაო. ერთი ვაშილი იყო მარტო. სპრინტერ გადაო. კიდე მომსდევს, არა, კაი. ერთი ვაშილი იყო ამ ხელაშენობაში. სპრინტერსაც წავიდა. აა, კარებში დგას. ოკეი, ის რაღაც ახალი დაყენებულია, რომ კარებს არ ცდებიან ღია რომ ციყოს. აქიც იცარიელე. ეს ანუ ბობა. ძალიან დებილობა შენობა არის, უბრალოდ დიდი შენობაა და მორჩა, მეტი არაფერი არ აქვს ამ შენობას. ზომა აქ მარტო. აქ როა ვერ მხედავს, ნახე. ой, კი კარგად გავაქციე ეს იგი. ო, შოკოლადი. ოუ, რა მოგეთმო. ვა, თოფი. თოფი როგორ ვისროლო? ეს უნდა გავასწარო? ნახოთ, აბა სპრინტერას მოხსნას თუ შეიძლება. Let's go. პირველ ფისტოლი ამ თამაში. სერიოზული პროფესიონალი ყოფილვარ და არ ვიცოდი. ო, მატორიც. ოი, ჩაკ სერიოზული ამბები ხდება რა, სქვია, ცუდია კი არა? ნუ მე საუკეთესო შენობას და მოვედი. შენობა ძალიან შუათი შენობაც იყოს და არ ვიცოდი. ესე იყოს ეს. ტელეფონზე გადავხედოთ ერთი რამე ეს ფუნქციას ყვაწლევს Motorola ხო აშკარა. თუ Siemens, Sony Ericsson. სერიოზული. როგორ ჩანს? დაკვოთ, დახლობი ჩემი ასაკის არის ალბათ. თამაში შექმნილი. ეგეთი რაღაცები რო იცის. Sony Ericsson-ები. ეს ამდენი ხანი ის ქონდა? ჩაწეული მქონდა? გარე გადარჩენილი. კაი, მოტორი მაინტერესებს, ეხლა ჩემსაც ჯობია თუ არ ჯობია. ოპა, შუქი. შუქი როგორც ვიცი ეს. ო, ის რა არის? ეს რაღაც ამაგარი შუქია. სერიოზული მან ყენდება? კი. ფონტ ფონტ პიდიკი ყენდება. კაი, მაშინ ზეთით უნდა მივაწებოთ. აი ეს. არ მიწებდა შეკარად, ხო? აჰა, ეგ არის. შეო, სერიოზული შუქი მოხოდეთ. ეს აინთება, ნე, წესით ეს უნდა აინთოს. ო, ესეც ინთება. მეორე შუქის მივაყენოთ. ო, ეხა ჯობია მანქანა აქ შემოვაყენო, ხო? რაღაცა ძალიან კარგ რამეს გავაკეთე. თუ მივაღწი ახლა მაგას უბრალოდ. ესე იყოს.
კარი. აუ რაღაც ძალიან პროფესიონალურ დონეზე გადავედი უკვე ამ თამაში. ეს დავხუროთ. საჭირის პრობლემა მაქვს გონი ერთადერთი რა ძალიან დიდი და ეგ არის. კაი, აქ წესით არაფერი არ მემუქრება. მოდი ამ კარებსაც და ეს კარებს დახურულია. აი ეს კამკარებს დახურავ. ისე. და იდეალურ ადგილზე ვარ ჩუქიც გვაქვს. ეხა გადავხედოთ აქ რა არის. აი ეს სარეილია. კარები გვაქვს უბრალოდ. ესავი მუშაობს. აი ალბათ არ მუშაობს. ბომბი გვაქვს. ალბათ არ მიშია უმადგენ. ბომბი როგორც ვიცი გამოგვადგება იმაში რა ქვია. ბოთუნ დავაკლიკო და მუშავდება ხო? და გამოგვადგება მანქანა თუ გადაყირაო და მაგ შემთხვევაში. ამიტომ მოდი წავიღოთ გვედოს ესე. და აი ხა ის მოტორია საინტერესო რა. იგივე მოტორია რაც მე მაქვს თუ სხვა არის. ზეთი აქვს. ჩემ მოტორი გჭირდება ხა გამოვიღოთ. ოუ. საკმაოდ რთული საკმაოდ მოტორი შემოგება. აუ მოტორი ენას გაგორდა. გადავები. ბომბი უნდა გადმოვიყენო, მაინც მაინც. სადაა? ვერ მოვიღებ მაგას მართლა. აი, მოდი. დავტოვოთ მან. და იმას დავადებს ევიდან. ან როგორც ის არსებობს ორნაირი მოტორი აქვს რა, ერთი არის გაზზე მომუშავე და დიზელზე მომუშავე. პრინციპში ეს რო ცუდი მოტორი გამოდგეს, ან დიზელზე მომუშავე გამოდგეს, არ მოწყოს თუ არის დიზელი აქვს, წყალია. დიზელი არ არის. ამიტომ პრინციპში გონი განსხვავება არა რომელ მოტორს ავიღებ ახლა, ამიტომ მოდი ისევ ეს დავაყენოთ. თუ ეგრე არ არის კომენტარებში დამიწერეთ რა, თუ არის შანსი რომ რაღაცა მაგისეთ იმის შანსი არის რომ ეს მოტორი კარგი იყოს ახლა რაც ნახე და გაზზე შეიძლება მუშაობდეს ეგა უფრო საინტერესო. კაი ეს გადმოვიდეთ ახლა წყალია დღეს დავინახე მოდი ფილტრს ჩავხედოთ. პრინციპში არ გჭირდება დიდად მაგრამ რავი ჩავასხათაც არის და წავიღოთ პარემ წყალიც. სერიოზულად ვიხედებით რა ყველაფერი აღმოაჩინია ამ ადგილზე. ვერას ხავს და მოხადო. აჰა. შე. კაია პრინციპში ეგრელოა. ეგა წყალით გავავსეთ. აა შევაგდოთ. ვერ ვარდება. აჰა. თითქმის შევარდა. ყვილოთ არის მანქანა ესეთი რა, მაინც შიგნით ვერაფერ შეგა. მოტორი უნდა წავიღოთ ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ გავყიდი რა. რომ რამე გაიყიდება. შეიძლება ესე თუ იმუშავეს მოტორი, ეგეც საინტერესოა. ეს დავხუროთ, არ დაგავიწყდეს. რა დაგჩნა სნიპერ? არც არაფერი, ხო? ყველაფერი ავიღეთ, რაც საინტერესო აქვს. და საჭველი ისევ დაკლებული მაქვს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ვიდექი აქვს. და ყველაფერი მაგაში წავიდა. მთელი ენერგია რაც კონტა ამ საქმეს დავახარჯე. გავედით. ეგარი. რა საკეთებს? გავი რავი და всё ეგა. გვეხილსა. ეს თუ მაინტერესებს. გურ გამოიყურება მაგ. ძალიან გიჟება. სერიოზული ავტომობილია უკვე რა თოფიც როგორ უკვე სხვა დონეა. ეს ძიმილა კარტ რო უცებ ავიღო. ისე გავასწორო. ა თოფი უნდა გაასწორო ყოველ აღებაზე და უცებაც ვერ აიღებ რა იგი მინუსი აქვს. აი ისეთი სერიოზული ავტომობილი გვაქვს ხო? შანსი არ ამით 5000 მეტრს როგორ ვერ მივახციო უბრალოდ. შანსი არის 0 მაგის რო ვერ მივახციო ხა მე 5000. კიდევ ახალი შენობა და მაღაზია მგონი რაღაცა გით ფორმა აქვს თქოს მაღაზიას. მიდი მაღაზია, იმიტომ ბევრი რაღაც მაგას აღიდი. არ არის. სამწუხაროდ არ არის. კაი, საჭმელი მაინც იყოს, თუ მაღაზია არ არის, საჭმელი მაინც იყოს. ეგორი რაღაცა მჭირდება, ეხლა ყველაზე მეტად რა. სანამ 5000 მეტრზე მივა.
აუ მოსაკლავი ხალხი არის. მგის ხამოთი მოკლა, საჭმელი თუ არ არის, ტყუები დავახარჯო. ო, აშლი. ხახვი. კოინებიც. და ის შავი დიზელია, ხო? კონი უკვე დიზელია ეგ შავი. დიზელი წამოიღოთ მაშინ. ხო დიზელია. ა, ზეთია, ზეთი გვინდა. ზეთი გამოგვადგება. ჯერ არ გჭირდება თითქოს, მაგრამ იდოს რა. გაიცი რა. გონი ისეთი იმდენი რაღაცა მაქვს, რომ 5000 კი არა 10000-ით უნდა მივიდე. აი აქ ვერ ხედავ უბრალოდ რა არის. არის რა მე? ესეც ზეთი არ არის? ხო. ტყუებია ბიჭო, ამდენი ხან წიმიდეს და ვერ ხედავ. ეს ტყუები ნეტა იმისთვის გამომადგება ჩემი არაკისთვის? როგორ უნდა გამოვიყენო ეს? როგორ გამოვიყენო ტყუები აზია? შეიძლება არა თოფისაც. კაი მიოლონგ. You sing? კა. Think up chain. ასე სხვა წერი. მე გონა ინსტრუქცია წერე როგორ გამოვიყენო. კაი, აღარ დავახარჯე არაფერს, წავედი პირდაპირ. გონი არაფერი არ არის ესეთი. მეორე სართულზე, კაი, არ მინდა. 5000 მეტრი მინდა მე. Let's go. 5000-ი. და 5000 ლაიქიც მინდა, მაგრამ შანსი არ. 5000 მეტრი უფრო მარტივია 5000 ლაიქი. მიელოიქით რა, რომ გავუგზავნოთ ეს თამაში. ოპა! ახალი გარემო. პირველად ხედავ ეს რაღაცებს აქ. კაიცა და შევანელო თქვენი? რაღაცა ხო, ეგ არისაც ვიფიქრე. რა ქვია მაგას? სათფური არის. შუშიანის შუში და შენებული სათფური. საკმაოდ ის არის, რა ძირად ღირებული სათფური არის. არა, იაფი სათფურები არის. იაფი ვიყოდი. დატო არის ხელი ისე, ნეტა ვიცოდი. კანჯან დაბას. ფეცინ გავწიო, მაგრამ მაინც გვერდითა რაღაცა. ოფ, აუ რა ძლიერი. იმედია ტყუილად არ ყავ, ბრო, რაღაც წითელი ანათებს და მაგითო მოკლავ რო იცოდე. ჩემო ბაფ. მოკვდი ხე შენ თუ ცოცხალი ხარ. ალო. ბაფი. მოკვდა. კაი. თობს რა ჭირს? ხელს რა ჭირს? ვისი ბრალი ეს ყოლა? ვისი ბრალი? ზეთ. მოდი ახლოს მივიყვანოთ. ვაჰ. შინ მაი ნოასი. წინა მიჩდება ხნა. ოფ შინ შევაყენი. იმედია უკან არაფერი ხდება აი გვერდითა. თავზე არ დამიცემა იმედია. ვერ შევიტევ ხო? შევიტია. თითქმის. ჩადოვარ. აუ რა кай საუნდი აქვს? кай ბომბა გვაქვს. ეს რა? ეს რა? რიგებავს. არ გებავს აშკარად. სკეიტი. სკეიტი შემიძლია გამოვიყენო? ჩუ. აკრანა ტიპს. ბავ, ბრო. აი ეს არის. ო, სერიოზული რაღაცაა ეს. ა და წინ ა გვერდებში ანათებს, ხო? კაია. დავაყენით. ჰე, რატო არ მაგდება? ეგ არის. იო, აუ, რა გიჟი მანქანა მოხოდე. თავი ხარ არ მოფეთქო. ბავ, ბრუ. ეს დავაყენოთ. სერიოზული ამბავი. ვიცა, ის მოხსნათ.
რაღაც ლამაზზე თუ ვერ როგორ დავაყენო უბრალოდ იმა ფიქერდება. Let's go. Вообще не сискало ломос. Все. А. Шанси алари. Армунда. Оу, бро. Ураки чебалац. Зауиде, ეს რა გოქ, პიცრები? Ой, баф, бро. О, пури. Вах, кудебоди, კიდე матори, ხო არ გადაო. აი ეს არის თვითონ ის матори, რაც პე. Али, ეს რა არის, ჩემი? აუ, ეს პატარა матори, ნახე ბევრად. Ну, აშკარად ეს матори ძალიან მაგარია რა. მაგრამ დიზელზე რომ მუშაობდეს არ მაწყობს, კიდევ ეგ პრობლემა მაქვს. ბომბი წავიღოთ. ბომბი ჯიბი თუ არა და არა ისე რა ასე. ეს матори წავიღოთ. რა პრობლემა, ორი მატორი, სამი მატორი გვაქვს ფაქტიურად მანქანაში. იმედია ბომბი არ დამეცემა რა, ეხლა რომ გავალთ აქედან. თუ გავალთ აქედან საერთოდ. დამიშლის ხელს გასვლაში. ოპა. გრამიშლი, არაფერი, ხო? всё. მორჩა დაბომბებიც, ძალიან კაი. და გამოთ გათინდა კიდევაც. ყველაფერი დიალურად იმის ხახმა რა. 5000 მეტრი ჩემ ხელთა ჩათვალეთ. ფაქტიურად 5000 მეტრზე ვარ უკვე. უბრალოდ ეს ვარ დავაფიქსირე, ხა არ შეიძლება რა. აი ეს ფოტოსურათი ვერ დავაფიქსირეთ ამ საოცრების. ეს რა გიჟობა რაღაცაა უაწყობო. სასწაულთან ვერ შეკრებიდა. წავიდა 5000 ისაკე. კომენტარებში წერ 5000 ზემოდის ნუპი. გაიქეცით. და გაიგებენ შარში არიან. მაგრამ ხშია, კიდე ხშია. რაუშავს. 1000 მეტრში ვიპოვით საჭმელის სასწაულს, ბევრ საჭმელს ძალიან. ისე იმაში რომ ვიყავი ახლა, სათფურში ვიყავი და არანაირი ამ პომიდორიც კი არიდო. რანაირი სათფურია რა. იმ რაღაცასთან ეყარა იქ ბევრი საჭმელები და აქ არისო. ოპა, რაღაცას შედავთ. დევა ხალი შენობა. აი ეკლესია, მივადექით. ფემა რომ მეგონა ეკლესია, ახლა ნამდვილ ეკლესიას დამოვარდი. ვაი! ვა! გრახტი ჩემი კაი. სადა თოფი? თოფი გადავაგდე, გადავარდა. შენობა. ვერ მიუღწევ. დევინ ხარ. იმა ეკლესიაში მოვედი ისთვის. ის. ის. ის რა მატორი დევს იქ? შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ახლა მის